მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. პალიტრა TV-ს ეთერში 1002 ღამე მაკაშალიკაშვილთან და ნატალია ტყაშელაშვილთან ერთად დაბრუნდა და ჩვენ ძალიან საინტერესო თემით, ძალიან საინტერესო სტუმრით ვართ დღეს, ასე ვთქვა, წარდგენილნი და მოგესალმები ნატალია. საღამომშვიდობისა, მოხარულები ვარ და ძალიან ბედნიერები რომ ესეთი საინტერესო და ყველასათვის საყვარელი სტუმარი ყავს და ჩვენთვის ძალიან საყვარელი ადამიანია დღეს. Ეთერში ჩვენთან ერთად და ძვირფასო ტელემაყურებელო მოგიწოდებთ იყოთ აქტიური, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე და ჩვენთან ერთად განიხილოთ ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ქვია ქართული შოუ ბიზნესი. Დიახ, ძალიან ყბადაღებული, მოკლედ უამრავი გადაცემები, უამრავი, არ ვიცი რა, არ ვიცი, სასწაულები ხდება ამ თემის გარშემო. Ძალიან ბევრი ამბობს, რომ არსებობს, ძალიან ბევრი ამბობს, რომ არ არსებობს და გადაცემის სტუმარი, რა თქმა უნდა, ჩვენი მაყურებელი უკვე ხედავთ, ბატონო დავით, მოგესალმები, დავით ოკიტაშვილი და ძალიან მიხარია და ძალიან სასიამოვნოა. მეც მიხარია, დღევანდელი სტუმარი. მოგესალმებით. Დათო, სანამ თემაზე გადავიდოდეთ, მე აუცილებლად მოგიწევს, მიყურებ ხედავ და ფიქრობ, დედა ეს გოგო რა ლამაზია და რა სასწაულად გამოიყურება. და როგორი კაბები აცვია ამ გოგოებს. Ესე გადავიდე ჩემი ასე თუ პლანშეტი და დავიწყე. ხო, მადლობები, გიჟდები თანამადლობებზე. Რა თქმა უნდა, აუცილებლად შენ ძალიან კარგად გეცოდინება ეს სახელი და გვარი. არსებობს აღმაშენებლის გამზირზე არის ნანა მელქაძის სახელოს, ანუ მოდის სახლი და ნაკაბოტონი ნანა არაჩვეულებრივი უნიჭიერესი დიზაინერია და არ ვიცი მე მინდა რომ ძალიან ძალიან ესეთი გახდეს სასწაულად ცნობილობა აკლია არც მოთხოვნადობა მის პროდუქციას მაგრამ კიდე უფრო იაქტიუროს თავის სფეროში და მე ძალიან დიდ მადლობას გადავხდით დიდი მადლობა ქალბატონო ნანას ქალბატონ ნანას და ასევე ძალიან დიდი მადლობა სილამაზის ცენტრ ელინს რომელიც ზრუნავს მე და ნატალიას და იზრუნებს იმედია აწიმე. კიდე უფრო. დიახ და სალონური მომსახურება არის სხვადასხვანაირი, არის პედიკური, მანიკური, კოსმეტოლოგია, წამწამების დაგზება, ტატუ, ვიზაჟი, ხელოვნური ასე იგი ავტორუჯი და ასე შემდეგ და მიბრძანდით ვაჟებს შაველას 17 ნომერში სხვათაშორის არაჩვეულებრივი სტილისტები არიან დათო და შენ რაც კი მოგინდება ყველანაირ მომსახურება ანუ ყველანაირ მომსახურებას გაგიწევენ ამ სალონში ძალიან მაღალი დონისა თან ერთად წავიდეთ ხო ნატალია ჯერ არ ყოფილა და ჩვენი გადაცემის თემა რომელიც ნატალია ტყაშელაშვილმა უკვე დაანონსა და მოგიწოდებთ ძვირფასო ტელემაყურებლებო ტელეფონის ნომრებზე 2317-309 2218-309 დარეკოთ ბატონ დათოს დაუსვათ კითხვები საჭირო როტო შეიძლება ცოტა ისეთიც და განვიხილოთ ჩვენი თემა აუცილებლად და პირველი ტრადიციული შეკითხვა დათო შოუ ბიზნესი არსებობენ ადამიანები რომლებიც ამბობენ ძალიან ბევრი მათ შორის ვიცნობ მე მათ და ეძახიან რომ ჩემთვის არსებობს მე ვქმნი ვყიდი მაქ ამითი ფული და ჩემთვის არსებობს ეს სფერო ვიღაცები ამბობენ რომ არ არსებობს თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით როგორ მიყვარ მე ვარ გაუთ პირველში ძალიან დიდი მადლობა მივესალმები თქვენს მაყურებელს გაოცებული ვარ, იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში არის ამდენი პრობლემა. ყველა ტელევიზიისთვის აი ეს შოუ ბიზნესის ეს რაღაც ეს არიცი ჩვენ რა პრობლემებზე ვსაუბრობთ, მაგრამ მათ შორის ამაზე ხომ უნდა ვილაპარაკოთ. აქედან გამომდინარე, მე კაი გაგებით მითხავ თქო, რომ შეიძლება ეს შოუ ბიზნესი საქართველოს ესეთი აქტიურია, რომ აი ქვეყნის საჭირო როტო საკითხებთან ერთად ეს საკითხები განიხილება. კიმნეული თემა საკმაოდ. მიცტრაშია საქმე შენ არასოდეს არ უნდა მოარტყილოს შენს მაყურებელს, შენს ხალხს, იმიტომ რომ შენ უნდა ემსახუროს შენ ხალხს. ხალხი არის ბრძენი. შენ როდესაც შენ ხალხს შეაქცევ ზურგს, შენ როგორ ხდები პოპულარული, შენ როგორ ხდები თქვა წარმატებული, იგივე თქვა მსახიობი, მომღერალი, ხალხის მასისგან, ხალხის სიყვარულისგან და ზუსტად შოუ ბიზნესის არსებობაც მასაზე არის დამოკიდებული, იმიტომ რომ საქართველოში თუ შოუ ბიზნესმა უნდა იარსებოს, თუ არ უნდა იარსებოს, ეს ხალხზეა დამოკიდებული და ქართული ხალხი არის ბრძენი, ვერ მოარტყილებ, იმიტომ რომ მე ყოველ როდესაც
გახსოვს შენ, მაკას ახსოვს, მე მგონი უფრო სწორედ შენ უფრო კარგად გახსოვს, როდესაც მე ვთქვი, რომ არ შეიძლება ფონოგრამით სიმღერა და აფიშაზე იყოს დაწერილი, ნუ კინაღამ ჯვარზე გამაჩეს, ნუ დედა, მამა, შვილები, ნუ ყველა ბრუნვაში აგინეს და ატრიალეს, მე ამას მიჩვეულვარ და კრიტიკის გარეშე საღი აზრი ვერ ჩამოყალიბდება. Magram მე მივხვდი რომ ეს ზუსტად იმ ხალხის მიერ იყო წამოწყებული, ვისაც ეს არაცხობდა. Ადვილი ფულის თემა თუ უნიჭობის, იმიტომ რომ სტერეოტიპი ხვარი რომ ჩვენ ქვეყანაში ყველა მღერის. ორშაბათს გაიღვიძებ და ეტყვი რომ მე ისა კონცერტი მინდა გავაკეთო ორ კვირაში და ნუ გინდა რომ ესეთ რაღაცები არ ხდება. ნამდვილად არ ხდება, იმიტომ რომ მე ვიცი სერიოზული საღამოებისთვის ემზადებიან წლობით. Da, ese adulat, ese ragat arhteba. Men manam am tkventan tsamovidodi, me viqavi chems usaqvales megobar Nato Dumbadzestan. Mas show biznesis dedas ezakhian da. Da, utsebat gvinda amakrobasat chevi. A, imitoro me minda ro tken Nato moitsot, imitoro me ar mak mis man iseti saintereso proekti gagvats, no me pikrop ro is unda izjes ekhlak vidre me, imitoro მე არ მაქვს უფლება ის თვითონ მოვა მოიწვიოთ სტუდიაში და მოყვება. და თქვა რომ მე მინდა და შენთან ერთად რომ ჩვენ კიდევ ერთხელ დავუწმინდოთ რომ აი მოკვდა თუ არ მოკვდა. მას ისეთ რაღაც საინტერესო კონცეფცია აქვს და რაღაც საინტერესო ღონისძიება აქვს ჩაფიქრებული რომ აი ზუსტად მიხვდება ის საზოგადოება რომ აი 2000 წელს 2001 წელს აი ამ პერიოდში მართლა ყავდა შოუ ბიზნესი და ყავდა რაც გულისხმობ, იმიტომ რომ ადამიანებს უხაროდაც ადღა წასვლა საღამოზე სიარული გართობა, გასაკვირია ეს ყველაფერი. ბუმი იყო დათო, გახსოვს ერთი პერიოდი კლიპების გადაღების, ტელეკომპანია მაესტრო, ყოლას გაგვახსენდება, ხო, მუსიკალური არქი, რომელიც მამუკას გონც არ შეიძლება რა ვთქვა, მადლობა, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი არქი მუსიკალური, რომელიც აი ამას პოპულარიზაციას უწევდა. და იცი რა კითხვა, მაგ ზუსტად მაშინ ხო არ მოკვდა ქართული შოუ ბიზნესი, მამუკა გლონტმა უარი როდესაც თქვა, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი შორს მჭრეტელი და გონიერი ადამიანია მუსიკალურ ფორმატზე გასართობ არხზე და კვალიფიცირება მოახდინა პოლიტიკურ არხში. ადამიანმა აი როგორც ნიძლავი არისო, ეს მე ვიცი ერთი ნატო დუმბაძე იყო და მეორე იყო მამუკა გლონტი, რომელმაც სპორტის სასახლე გააქვს ეს იმიტომ რომ მე მსგავსი რაოდენობა ხალხის მეც ეხა ბევრი ღონისძიება ჩამიტარებია, მაგრამ ამ ორ ადამიანმა გააქვს სპორტის სასახლე, ვიგული ერთი იყო მე მგონი სახის კონცერტი. კი, მეც ესე მახსოვს რა სახე. და მეორე იყო დათო ხურჯაძის სოლო კონცერტი გააკეთა. და ლექსეზე ბუმი არ გახსოვს ხო? ლექსეზე. რამბავი იყო ქართველი პირველი ქართველი რეპერი ლექსეზე. და რაშია პრობლემა, მაინტერესებს. აი იმ პერიოდში იმოვნება პირველ რიგში და მე არასოდეს შეურაცხყოფა კიდევ განმეორდები, არ უნდა მეაყენოს შენ ხალხს, იმიტომ რომ ნებისმიერ თქვენ რატო მე ეთერის წი რატო ღელავ რო შენს მაყურებელს ლამაზად დაენახო მოეფერო ესენი არიან მე სკოლას არ ეხება იმიტომ რომ რაღაც მაყურებელთან გაუცხოვება მოხდა სენი და სენაზე მდგომ მომღერალსა და მაყურებელს შორის მოხდა გაუცხოვება ჩემთვის არის ადამიანი ყოველთვის ვიძახი და ეს არის ნანი ბრეგვაძე, დააკვირდით, ეს არის ქალბატონ როდის ისე გასწაული არის. როდესაც გამოდის სცენაზე, ისე გადის სცენაზე, ზურ სხვა კულტურა და ამიტომ როდესაც ყავს ესეთი ადამიანები, შენ უნდა ისწავლო, პირველში უნდა ისწავლო სცენაზე დგომა, კულტურა და მე უნდა ვილაპარაკო ჩვენ შოუ ბიზნესში. შოუ ბიზნესში რაღაცა კლიპს ჩაწერ და ხეთ ფოთოლი მოწყვიტა ხემ და მდინარემ წაიღო და იქ ამოვყირავდი და დავიხჭი თუ გადავიხჭი თუ მოვკლე, ეს არ არის შოუ ბიზნესი და რაღაც უაზრო კლიპების გადაღება. შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენო შენ ეს. აკა ესე იგი სხვათაშორის აკადემიურობა და მე მეგონა რომ რაღაცა წინა პლანზე აუცილებლა წამოიწეოდა მძიმე ეკონომიური დგომა. არანაირი და კიდე ძამინდა რომ დავიცვა ჩვენი ბიზნესმენები და ეს ადამიანები რომლებიც თავის საქმეს აკეთებენ, ხო? აი ჩვენ არ გვეხმარებაბ და სახელმწიფო საერთოდ არ უნდა ერეოდეს შოუ ბიზნესში, უნდა შეუწყოს ხელ და მე ბედნიერი ვარ, რომ დღევანდელი მთავრობა საერთოდ არ აინტერესებს. კაი გაგებით ვიძახი და მოგცა იმის საშუალება, რომ რაც გინდა თუ ხარ ნიჭიერი, აკეთე შენი საქმე. წინა ხელისუფლების დროს ეს არ ყარგუნი ახლა ამ პოლიტიკაში შესვლა. ანუ ამბობ იმას, რომ არ ხდება კვალიფიცირება, თქვათ ჩვენიანი არ არის ჩვენიანი და ამ კუთხით და ამნიშნით არ ხდება მომღერლების სცენაზე გამოშვების. რა ამბავი ატყდა მოსკოვში წასვლაზე. აქ ლაპარაკი იმიტომ კი არ არისო, რომ
arunda tsakhvide da arunda imghero. Rodisats shen shen kolegebs შეურაცხყოფა საყენებდი, როდესაც შენ ნაციონალურ მოძრაობაში იყავი და მათ უგრძალავდი. Მე ერთ კონკრეტულ მაგალითს მოიყვან და დავამთავრებ. როდესაც დუეტი ჯორჯია დაპატიჟებული იყო და მათი სახელობის ვარსკვლავი იხსნებოდა იურმალაზე, მას იცით რა უთხეს ამ ორ ბავშვ, მუზეს ბავშვ და არ წახვიდეთო ხო? როგორ თუ წახვათ საქართველოსში აღარასოდეს აღარ დაბრუნდეთო და და ის ადამიანები და მათი მეგობრები ეხლა ნუ ჩადიან იქ. არა, ნუ ძალიან დიდი ტრაგედია პოლიტიკის მსხვერპლი როცა ხდები შემოქმედი ადამიანი ნამდვილად. ადამიანს იმას როდესაც შენ სუფთახარ და მე როდესაც ტალახიან ტალახს მესვრის ეხლა როგორ უნდა ვილაპარაკო. ეხლა არ მინდა თემიდან ამოვარდე და აი არის კრიტიკა რომ ქართული ისა ბიზნესი რა ქვია არ გვაფინანსებს არ არსებობს, აი მე არ მახსოვს პროექტი, რომელიც მე მიმეტანოს ამა თუ იმ ბიზნესმენისთვის, რომ მოწონებოდეს და გვერდში არ დამდგომოდეს. აქ არა ის ლაპარაკი რაღაც მილიონებზე, მაგრამ მე მადლობელი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვინც აი ჩვენ საქართველოს კულტურის პალატის მიერ გაკეთებულ ღონისძიებებს აფინანსებენ. Da, იმიტომ რომ ისინი კითხულობენ და ჩვენ არასოდეს არ ვაკადრებთ მაყურებელს და არ მივაყენებთ იმ შეურაცხყოფას, რომ იქ მოჩვენს მიერ ჩატარებულ ღონისძიებაზე მოვიდნენ და წავიდნენ ეს რა უბედურებაში ვიყავით. იმიტომ რომ ყველა გახდა უკვე პროდიუსერი, ყველა გახდა რაღაცა ღონისძიების ჩამტარებელი და ეხლა მე და ნატოც ლაპარაკობ თვითონ აი იყვნენ მე ყოველთვის ვეუბნებოდი რომ შენ შენი თავის ფასი არის ეხლა რატო იმიტომ რომ მე და ნატო მოვდივა წლებია და ზეპირა რამდენი და ძალიან ბევრი ძალიან ერთად გავკეთე რაც ახლა ნატოს გავკეთე მაგას ვლაპარაკობ იმდენიმე არ გამიკეთებია როდესაც მე რაში მჭირდებოდა პროდიუსერი მე ჩემით მივახ ეს სირცხვილია როდესაც ეს ადამიანი გადა ეს არის უმადურობა იმიტომ რომ ამ მარტო ნატოს არ ეხება ნუ არიან ადამიანები რომელსაც აი ამ თუ მომღერალს ხელი შეუწყეს ეს რომ გახდე პროდიუსერი შე როდესაც ესე დაჯდები და იქ რაღაც მაპატე და მას მედია წოდას, იმიტომ რომ ნახავენ რომ ტელევიზიის რაღაც გადაცემებში არიან, ჟურნალის პირველ გვერდებზე არიან, ნუ ხდებია რომ ისინი არიან არ არსებობს მარტო. რა თქმა უნდა, და თუ ეს არის ყველაზე საშინელი სცენი და დაუნახავ. როდესაც ადამიანს შენ ზევიდან შეხედავ და როდესაც შენ ადამიანს დასცინებ, დამთავრდა შენი კარიერა, იმიტომ რომ ჩემთვის პირველ რიგში არსებობს ადამიანთან ურთიერთობა. ჩემთვის არანაირი თანამდებობა, არანაირი სკამი, არანაირი არ არსებობს, იმიტომ რომ არანაირი ისი პრივილეგია, იმიტომ რომ როდესაც ქუჩაში გახვალ, ხალხმა უნდა შემოხედოს და მაპატეს სახეში არ უნდა შეგაფურთხოს. და როდესაც შენ ადამიანს ზევიდან უყურებ და დასცინებ, შენ ეს ხელოვანი ხარ, პოლიტიკოსი ხარ თუ რა ხარ, ეს ამას შენ საქართველოს ხალხი არ გაპატიებს. და არ უნდა გახსენდებოდეს შენ ხალხი არჩევნებიდან არჩევნებამდე. არ უნდა გახსენდებოდეს ხალხი ეს ხელოვანი ადამიანები, უე ახლა ჩვენ შეკრებაა და მოდი. ამ ადამიანთან შენ უნდა გქონდეს უშუალო კონტაქტი. აი პროდიუსერებზე საუბრობდი და ახსენე ეს პროფესია. მიცი რა არის ხა სულ არ მინდა რომ აი იმ კუთხით წავიყვანოთ ჩვენი გადაცემა, რომ განუწყვეტლი ვაკრიტიკოთ რა ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სიტუაცია, მაგრამ აი არ არსებობს, მიხვდი დათო, პროფესიონალური სასწავლებელიც არ არსებობს, სადაც შემდგარი, დიპლომირებული, პროფესიონალი გამოვა, აი როგორც სიტყვაზე, მარკეტოლოგი პიარშიკი და ასე შემდეგ და იტყვის, რომ მე ვარ განათლებით პროდიუსერი. შემიძლია დავკავდე და არ არსებობს, მაგრამ ანუ ნიჭი არა, იგივე ნატო დუმბაძე, ვანიკო თარხნიშვილი, არაჩვეულებრივად აკეთებდნენ თავიანთ, იმიტომ რომ შესაძაც ნატოს დაურეკეს დიდ რუსეთიდან და უთხრეს აი თქვა ჩვენ სოლისტის მან იმ წუთშივე მიხვდა ვინ გაამართლებდა და ეხლა მე კი არ და ნუ ქეთამ გაამართლა ხო იმიტომ რომ თქვენ გავთ ეს ნიჭი მიხვდის სწორად ხედავ პროდუქტს ანუ ნატომ დაინახა მე სწორად ხედავ ის სწორად ნატო უფრო ჩემზე კარგად ხედავ და იცი რაშია იმიტომ კი არა რაღაცა და ეს ადამიანი ამას არსოდეს არ ივიწყებს და იძახს რომ ეს ჩემი დამსახურება რომ ნატომას მე სხვა რაღაცას ვიძახი შენ როდესაც ადამიანი გაგხდის ამხელა პოპულარულს ეს ნატ არ ეხება ქეთას და აი აქ თბილისში ვარ და რაღაც ორ კონცერტს გავსებენ დარბაზ მე რაში გწირდება ჩვენ პროდიუსერი და ჩვენ თო პოპო ეს არის არ ვეთანხმები და ეს არის დაუნახაობა და მე ჩვენს ხალხს საყვარელ ხალხს მინდა უთხრა დიდი მადლობა იმიტომ რომ თუ შოუ ბიზნესი არსებობს არის ხალხზე დამოკიდებული თუ არ არსებობს და არ არის ისე ხალხის გადასაწყვეტი იმიტომ რომ და აი ამით ხარით დღეს მომღერალი რომელიც გავსებს ამ ფილარმონიას სპორტისა აი დაასახელეთ დღეს თქვენ მომღერალი და თქვენ დაასახელეთ თქვენ არ არსებობს ესეთი არ არსებობს
ესეთი მომღერალი რომელიც დარბაზს გავსებს დეკემბრის ბოლოს ჩვენ ვიტყვით მე მის სახელს და ნუ ვიტყვი 4 იანვარს ფილარმონიაში მზადდება ქალბატონ ნანი ბრეგვაძის საიუბილეო საღამო რომელიც ეძღვნება ჩვენი უწმინდესი 82 დაბადებიდან წლისას თქვენ არ იცით რა ხდება ჩვენ ამ ღონისძიებისთვის ვემზადებით უკვე 4-5 თვე ვინმეს გაუგია და ნანი ზის ნერვიულობს. Და ექსკლუზიურად ჩვენი გადაცემიდან გაიგო მაყურებელმა. თქვენთან თქვიეს, იმიტომ რომ შეიძლება მომკლანიც. Აქ მუშაობს რეჟისორი, აქ მუშაობს ვინ როგორ უნდა გამოვიდეს, ვინ როგორ უნდა დაუკრას, სად რომელი დეკორაცია უნდა იყოს, ვინ რა უნდა ჩაიცვას, ვინ ვის მერე უნდა იმღეროს. ასე რომ მიბძანდი ძირფასო მომღერლებო შოუ ბიზნესის წარმომადგენლებო და იმიტომ რომ ნან ეს არის სოციალური მასტერ კლასი იქნება 4 იანვარს რაც მოხდება ფილარმონიაში იმიტომ რომ ეს იქნება დაიწყებს ნატალიკო ნატალიის შვილიშვილი რომელიც მიმოიხილავს ნანის ბავშობა როგორ იყო ნანი და როგორ მღეროდა ბავშვობაში მერე გადავალთ ახალგაზრდობაში და მერე იქნება ეკა და ბოლოს იქნება საკარბატონი ნანი. მაგრამ ამ ორივე კი ეს ნიკა არის დირიჟორი თეონა ჯორბენაძე, ქალბატონი მარინა ბეიძე, დათო დოიაშვილი, ვინმე არ გამომჩეს, ყველა ის სასწაულები ხარ ჩეკრეფილი. აი, თქვათ ნატალიკო მღერის, ხო იმ ბავშვობას თანი აქ რაღაც მე ხა სცენარი გავამხილე. იცი რატო რომ მომეშალა ნერვები, იმიტომ რომ მე მინდა რომ ეს ადამიანები მივიდნენ და ნახონ, აი რა როგორ უნდა გაკეთო კონცერტი. ეს არ არის მარტო კონცერტი, ეს იქნება საუკუნის არა ამბიციით, არამედ თავდადებით, რაღაცა მორიდებით. არასოდეს მაყურებელს არ უნდა მიაყენოს შოუ რაღაცა. იგივე ჩაცმის კულტურით, იგივე ზუსტად მაგემაზე მინდა კითხვა დაგიშვა. კონცერტი არ არის, კონცერტი არ არის მარტო მაყურებელ. ბილეთსაც მნიშვნელობა აქვს, როგორც ბეჭდავ. შეფუთვა, ანონსებს, აფიშებს, ანონსი როგორ არის? როდესაც მაყურებელი მიდის და ბილეთს შენ 100 ლარად ტყიდი და მაპატიე და ფარატინა ქაღალდია და ეს ტუალეტის მაპატიეთ ქაღალდს ეს სიცხეს მაყურებელს არ უნდა მიაყენო შენ მაყურებელს უნდა მოეფერო როგორ შეიძლება აი უბრალოდ გარდერობიდან აი შოუ ბიზნესი ზუსტად შოუ ბიზნესი არის თემა რომელიც არის დაკავშირებული პირველ რიგში გარეგნობასთან თანახაობასთან აი შენ მითხარი უბრალოდ ესეთი რაღაცა როგორ შეიძლება გერქვას შოუ ბიზნესის წარმო, აი არვლანცღავ ოღონდ არავის, უბრალოდ ბევრს ვიცნობ და ეს მაოცებს საქართველოსი ხდება ოღონდ მარტო. როგორ შეიძლება გერქვას შოუ ბიზნესის წარმომადგენელი იდგეს სცენაზე და იგივე ფეხსაცმელი, იგივე ტანსაცმელი დადიოდე რესტორან ჩინურში, იაპონურში თუ მაკდონალდში, მერე საღამოს ვიღაცა გირეკავდეს, რომ ფილარმონიაში სასწრაფოდ გაქვს სამღერი, შენი მინუსოვკით, იქ გარბოდე და იგივე ჯინსებში გამოდიოდე და იდგეს სცენაზე და აი ზუსტად ქალბატონ ნანიზე როდესაც საუბრობთ და იგივე მერაბ სეფაშვილი ძალიან ბევრი შემორჩენილები, ოღონდ ეს არის აი სტარა გვარდია რა, იგივე ბუბაკიკა ვისაც აქ აი ეს კულტურა აუცილებლად ნატალია დათო გააკეთებ ამაზე აუცილებლად კომენტარს ჩვენ ზარი გვაკეთერში და ძალიან დიდი ხანია გველოდება ჩვენი მსმენელი და მაყურებელი მოგესალმებით საღამომშვიდობისა საღამომშვიდობისა გარაფერი 15 წელია ვიცდი შოუ ბიზნესის აყვავების და ეხა 15 წუთი თუ დავიცადეთ ეგ არაფერი ჩემო მაგა ჩემო დათო და ჩემო ბესო ჩუბინიძე მოგესალმებით საღამომშვიდობისა გადამკვდარი ადამიანი. საღამომშვიდობისა კიდევ ერთხელ ძალიან მიხარია რომ ეს თემა არსებობს, ესე იგი თემა არსებობს, რაღაცა ძვრები მაინც არის და აი დათოს წამოს და გაუბედავად, მაგრამ მე უფრო გაბედულად ვიტყვი რომ პირველი დიდი დანაშაული იმის გულისა რომ ვიღაცები ამბობენ რომ შოუ ბიზნესი არსებობს, ეს არის ჩემი კოლეგების მას მედიის დამსახურება, იმიტომ რომ ის რაც კეთდება ძალიან ხშირად რეგიონებშიც და თბილისშიც არ შუქდება. არ შუქდება ჩემი კოლეგების მხრიდან. გამოპოლიტიკოსებულია საზოგადოება, გამოპოლიტიკშოულობულია საზოგადოება და შესაბამისად ნაკლებად ექცევა ყურადღება ჟურნალისტებისგან, ჩემი კოლეგებისგან, იმ კონცერტებს, იმ აქციებს, იმ რაღაცა ღონისძიებებს, ასე ვთქვათ, კულტურის და ხელოვნების ამიმდინარობის, რასაც ქვია საესტრადო კულტურა და ხელოვნება, რასაც დათო მთელი ცხოვრება ემსახურება, რასაც იგივე ნატო ახსენა და რასაც სხვები. ეს არ შუქდება. ეს არის პირველი დანაშაული. აბა გააშუქონ ეგრე. ანუ არა ინფორმირებულობა, უფრო არის პრობლემა ესე იგი. რა თქმა უნდა.
ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. აი ხა იგივე ბესოზე მე ვაპირებდი ამ თემაზე საუბარს, იმიტომ რომ ხუთში არის მეგას დაჯილდოება. ხო, მე და ბესოს ხაჯილ დიკამატია, ხო? არის საუბრო შოუ ბიზნესის არარსებობაზე, როცა 5 დეკემბერს არის მეგას მე-15 საიუბილეო დაჯილდოების ცერემონია. და მარტო რაღაცა უაზრო სკანდალები გაინტერესებს. არა, რაღაცა ვიზახი რომ აი ვიცი რომ ბესო დადიოდა კარდაკარდა, ნუ ბევრი ნუ არ დაეხმა. მე რა ეწო? დათო, არავის დახმარება არ გჭირდება. ვიღაცას არ უნდა ეს რომ გაკეთდეს, ვიღაცას არ უნდა ეს რომ გაკეთდეს, იცით რატო? აქ არის ნომინაციები, რომელსაც ის ჩვენს ხალხდა. ეხლა მე და ბესო ყოველთვის გამოთვეთო, შენი პროექტი უფრო დიდი წლის არის თუ ჩემი პროექტი? იგივე აი მე ვიცი ორი პროექტი, რაც საქართველოში არსებობს და გადარჩა და მოვიდა 15 ჩემი პროექტიც. ნუ ერთი მეგა? ხო, არა, ბესო ერთი წლით მისცეს და ვარსკვლავების გახსნა. ვაიმეს. 15 წელია ეს ორი პროექტი არსებობს და მისახელეთ საქართველოში პროექტი, რომელმაც ამდენი წელი გაძლო. არ არსებობს. ცუდია, კარგია, არასწორეთ ვაკეთებთ, რაღაც ცუდად ვაკეთებთ ამიან ბესოს, ეს ხალხის განსაჯელია, მაგრამ იცი რა, ამ კრიტიკაში იბადება საღი აზრი. მე მაგათად კრიტიკის მიმართ ვარ ძალიან კარგად განწყობილი. ეხლა ვიღაცა მო დამერიკოს ეხლა ეთერში მაგინეს, პირიქით ვეთქვი მადლობთ, იმიტომ რომ არ უნდა გაგიჟდე ეხლა შე. საერთოდ ცუდას რა თუნდა მტერობა. ხო და მე სოფიკო ჩაურელი მე უგნავდა ხოლმე რაღაც. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის. არ ვაცადეთ ბესო, ჩვენ ვილაპარაკებთ შენზე ჯობია. ხო და ძალიან დროული იყო თქვენი ზარი, დიდი მადლობა. ხო და სხვა რაღაცას ვიზაქრო, რომ გავრაზდებოდი სოფიკო ჭორ, ხო შენ? რა თქმა უნდა. შენი დედა ოღონ დაბოლოებით ესე შემაგინებდა მე. შენო იცი როდის დაგერხელა, მაპატიოს ტელემაყურე. აი როდესაც შენზე არავინ არ ილაპარაკებსო, აი ჩათვალე. მაშინ მოკვდი. მაშინ შენ მოკვდი, იმიტომ რომ ვიღაცა შენზე ჭორობს, ვიღაცა შენზე ცუცი ზახის, ესე იგი შენ ვიღაცა საინტერესო. ეხლა მე ჩვენს უყოლ აქ ვინ ძივართ, რომ არავინ არ გაგულანძღო სიტყვაზე, რაღაცა შენი ძარმხთის, ხო დაფიქრდები რა თქობა, რაღაც არასწორად ცხოვრობ. 10000ობით დოლარს იხდიან რუსეთში შოუ ბიზნესში, რომ შავი პიარი აგორდეს. სკანდალი აგორდეს და შავი პიარი აუგორდეს. ჩვენ აუცილებლად ძირფასო ტელემაყურებლებო, დათო ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს 1200 ღამეში, ძალიან მალე დაუბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით. დაგველოდეთ. ჩვენ დავბრუნდით ძირფასო ტელემაყურებლებო, ძალიან საინტერესო თემა გვაქვს და მოგიწოდებთ რომ დაგვირეკოთ 2:37:39:38:39 სტუმარი დათო ოქიტაშვილი, თემა შოუ ბიზნესი, ქართული შოუ ბიზნესი. დათო, რამოდენიმე ზუსტად არ ვიცი, შეიძლება წლის წინ თელ ქართველ ასე ვთქვათ ადამიანებს საზოგადოებას, მეც მათ შორის და ნატალიასაც მათ შორის, მე ძალიან ხშირად მინახავს ნატალიამ კონცერტებზე, ვიყავი ძალიან ბედნიერები, გვიწყობდი დღესასწაულებს, ჩამოგყავდა ძალიან ძალიან კარგი, ჩემთვის უსაყვარლესი მომღერლები და იყო დღესასწაულები. დღეს რა ხდება? ჩვენგან არ არის შეთავაზება თუ მათგან არის რამე პრობლემა თუ რა ხდება? რა შეიძლება? მათ შორის რუსული ესტრადის წარმომადგენლები, მაგრამ ნუ აი გიждები, მე რა ვქნა, გიждები რუსულ სიმღერებზე და შემსრულებლებზე. მე ყოველთვის ვიძახი და ეხლაც განმეორდები, რომ პოლიტიკა არის იმდენად ბოდიში და ბინძური, რო აი ამ კულტურის სფეროში იმდენად ცუდად შეიჭრა, რომ აი ეს საზოგადოება დაყო ნაწილებად. არის კარგი რუსეთი და არის ცუდი რუსეთი, ხო? მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, რომელიც თქვათ არიზიარებს იმ პოლიტიკას, რასაც თქვათ დღეს თქვათ არჩენად ნორმალური ქართველი არც ერთი ამას არიზიარებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს კულტურული ურთიერთობები როგორიც არის, ეს არ უნდა დაიკარგოს და არ უნდა გაწყდეს, იმიტომ რომ მაგრამ მე ყოველთვის ფრთხილად, როდესაც ჩვენ კულტურის პალატა რაღაც ღონისძიებებს ვაკეთებთ, ყოველთვის ვსწავლობთ ამა თუ იმ მომღერლის, მსახიობის ბიოგრაფიას და ჩვენ მე პირადად საქართველოში არცთვის არ ჩამოვიყვან იმ ადამიანს, რომელი ადამიანიც იძახის, რომ აფხაზეთი ჩვენია, ოსეთი ჩვენია, ჩადიან აფხაზეთში მღერია. მე ყოველთვის ვარჩევი მომღერლის, რომელსაც უყვარს ჩემი ქვეყანა და ჩემი პატრიოტიზმი. ეხლა როგორ შეიძლება ის რუსი იქნება, ინგლისელი იქნება და ამერიკელი ჩამოიყვანო შენ სამშობლოში, რომელსაც გენერალ მე მეზიზღება ქართველები და
თქვენ ასე და ამიტომ მე გულს არ დაგწყვეთ ეს აუცილებლად მომავალციდან გაგრძელდება და აქ ჩამოა ის ადამიანები რომელსაც უყვარს ჩემი ქვეყანა და საერთოდ შორს არიან პოლიტიკა და საერთოდ არ აინტერესებს ან არ იზიარებენ იმ პოლიტიკას ცუდია ესეთი რაღაცა რო ხდება აი თქვათ მე ბედნიერი ვარ როდესაც ახლა გუშინ ერთი 20 კაცმა და ამერიკა ძლივსის შოვეს ბილეთები თუმანიშვილის თეატრო სპექტაკლს სადაც არის სანქტ-პეტერბურგის თეატრი ჩამოსული. იცით რა არის ამ ეს არ არის აქ მარტო მომღერ რუსულ მომღერლებს ზე არა ეს თუ თქვათ მომღერლებს ხდება ხოლმე კრიტიკა რომ რატო ისინი ჩამოდიან მაშინ თეატრი ჩამოდის კინო ჩამოდის სხვა რაღაცა ჩამოდის ხო და ამიტომ სახიობები მაშინ არ უნდა იყოს დაყოფა თუ ვაძლევთ იმის საშუალებას რომ ისინი ჩამოდიან ყველა სფეროს უნდა შეეხოს ეს და აი თქვათ რომ იძახიანვა ეს მომღერები ვისაც იჭირდება არ ჭირდება ნუ მიხვალ მით კონცერტზე და ვინც ყველაზე მეტად აკრიტიკებდა მე ვიცი ოდესაც მე დავიწყე თქვათ ისევ ამ ურთიერთყინულის გალღობა არიცით როგორი ლანძღვა გინება იყო აი ესე და ეს ოკიტაშვილი არიჯდნენ მე რეპორტერში გამოჭიმულები ნათია გედენიძეს აქვს ეს სურათები შეგიძლიათ ის ვიცირო თქვენ თანამშრომელი კი აგერ თქვენთან თქვენთანა და ნათიას ეს არქივი აქვს ესაც ექსკლუზივი იმიტომ რომ და მე შემილია როდესაც 5 წუთში ეს არქივი გამოიტანოთ მე ჩემ თავს ამას არ ვაკათ იმიტომ რომ ვის თან უნდა ვიმართო ნემსის ჩასავარდნი ადგილი არ იყო პარტერში არც ვარუნზე და არც ვიღაცას ჩამოყავს ვაიკულეზე და არ მოგწონს ნუ წახვალ შენ რატო უშლი თქო არა არ მოგწონს წადი მაინც არა ეცი რა არის სნობიზმია ლებსზე ვგიჟდები რა და საერთოდ მიყვარს მეც ხა იცით იგი ცხოვრობდა რომ თან მეცხოვს ხა მაკა იქ ცხოვრობდა უყვარს რა არ შეიძლება რა ისეთი რაღაცა არ გიყვარს ეს რაც გართობს ადამიანს. ეხა ამას ხო არ აქვს რაღაცა დატვირთვა და ეს არ არის შოპენი და მოცარტი და ეს არც ბარი ვაიტია სიტყვაზე. აი გასართობი ისეთი მომენტია, ხო ძალიან გვიყვარს ლებსი. და აი ხშირად როდესაც Facebook-ზე ვაშიარებ, არიცი როგორი კრიტიკის ქარცეცხლში მატარებენ დათო. და მანქანაში სიდი აქვს ყველას. მე დარწმუნებული ვარ, რომ არ ვიცი რომელიც ვშა მისი კონცერტი, აი ვინც მაგას აკეთებს, შედი და ნახავი, გიჯდება სპორტის სასახლის ყველაზე ძვირიან ბილეთს. მე ძალიან დავწყნარდი, რომ მომავალი წლიდან აპირებ და ძალიან კარგი და ძალიან მიხარია, რომ ჩვენმა მაყურებელმა პალიტრას, ვისაც ვის გაქვს ხა ჩართული და უსმენთ, მოკლედ ძალიან მოესიამოვნა ამ ადამიანს. აუცილებლად მინდა კითხო, აი საბავშვო სტუდიები, აუცილებლად და შევეხოთ კიდევ. აი მე ძალიან ბევრ თემაზე მინდა გესაუბრო. იგივე ეს ტელეშოუები, ამდენი შოუ, ამდენი მომღერალი, ყველა მღერის, ყველა ცეკვავს, უნიჭიერესი ერივარდ ბატონო, სასწაულად, მაგრამ მე ეს ხალხი სად მიდის? მიდის უამრავი ადამიანი ისევ საზღვარგარეთ, ხო? იგივე რუსეთში, იგივე საზღვარგარეთ. ანუ აი ეს ადამიანები, ეს ადამიანები, ხო, ეს ადამიანები აღარ არიან აქ და იქაცობ შოუს და ბამაში ჩვენი შოუ ბიზნესი როგორ უნდა განვითარდეს ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს მე შეიძლება ხა ისეთ რაღაცა ვთქვი რომ ვთქვათ ძალიან კრიტიკა მოყვეს ამ ჩემ გამონათქვეს მაგრამ ქართველებისთვის ყველაზე ახლო ბაზარი ეს არის რუსეთის ბაზარი და ყველა მომღერალი ქართველი ვთქვათ თუ პოპულარობა მოიხვეჭა ამ ქალაქში აქედან გამომდინარე რომ საქართველოში იმითო არ არსებობს თქვა შოუ ბიზნესი და არსებობს ნუ იმ ფორმებით თქვა მომღერალმა გააკეთა რაღაცა კონცერტი თქვა იწვალა ფილარმონიაში ანგარიში ჩაბარა თავის მაყურებელს მე და დამთავრდა ბესო რასაც ლაპარაკობდა მე ვიცი რომ ეს არის მოსიარულე ფილარმონია ესე ქვია და აქ არიან გაერთიანებული თემუწიკავური კლაშალი მე მგონი ტატეში ძალიან არ მინდა ხა ვინმე გამომჩეს და რეგიონებში ჩადენ ესე ხელს კიდებენ რომ აი ცოცხლები არიან რაღაცა და არის სიხარული ესე დადიან და თქვათ იმიტომ კი არა რომ რაღაცა ეს არის ის მომღერალი რომელსაც მე ფიქრობ რომ თავისი ეპოქა უკვე შექმნეს ქართულ ხელოვნებაში ქართულ ესტრადაში და ეხლა მათ დაუდგათ ის პერიოდი რომ ჩავიდნენ და მოეფერონ იმ ხალხს ვინც ეს ხალხი იმ ხალხს რომელმა ხალხმაც ესენი გახადა ხო ხო მაგრამ რომ ეს ამთავობა თავისთავად ისე დაიმკვიდრა და ღმერთმა ჯამთელად გვიმყოფოს და ისინი თავის საქმეს ეხლა უფრო კარგად აკეთებენ და კიდე კარგად გააკეთებენ. მაგრამ როდესაც შეხარ 18-19 წლის, შენ ხომ უნდა მოგეცეს საშუალება, ხო სადღაც წახვიდე, სადღაც იმღერო,
Nu ar vici. Nu mi-am agat atâția beurga, socialuxel și mine, ha, si ghiwe, ha, ma, ma, ha, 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 Araperi arhteba, izahian, ragața, restaurant și maximum restaurant și imgherunte, ragața, mizerii gada uhadon. Mi-ați imediat mine, sarva, că de pe șorot, scopezuind restaurant și imgheri, simitoro, nu. Racnan. Ho, racnan, imitoro, heloan, ia damianu, stilul sunt avisi, ai sarat, nici tu, tot cu atavisi, ia ce mă cumedeba, ragața formi, tavisim smenul, smiați odes, ho. Mie așa se face minimum îți cedeba, ho, brotru îți. Martla, martla ai rahteba, ai ucurat, ai rahteba, ra concerte vitardeba, araferi atardeba. Absolut. E fondi amnana tu aketeps, imitor ro ak kharisxiani khalki mushoz da teo chem megobaria da etkat igive kino musika romelits iqo Nika Memanishvili tat mevitses teos proekti iqo da iqo khalki. Ar tu caru halchi ar dat, simt că cu anșla gebi samitre, otchit pe mereu, de damate. Dadis, magam, ai rua ar dadian show business-ul, ce tu normalul, produs, mapatiet, na normal. Magam, show business-ul este mumbrele, bide se ne ar dadian, ce? Da, tot. Mie ma ar vici, ici rogor, gaoce bulivar, mi-e pira dat, ai mei, holgan dau divar, dai, pinta pirmati, aha, mi-e spectac zeruar ca vide. Co, premieră. Ai premieră, premieră zero ar viară, spectacle zero ar viară. Și ni colegi bisanu, ho? Ho, tot sahiobi var, tot spectacle zero ar viară. Ar uiți me, ai... Și le bai țiri să număra momentul, așa e bărtumane ce ar pati jebe, nu prălu tare. Iți șef divar ubile tot mara mi un piar dat să vați o chemă. Șef mi cu agață. Fara agață să uiți achiro. Rodisat, șeni colega, emzadeba, tu atamatul, unii Ari se tot cât psahi obia, ma ca igoșen scopul, ho, ragața gamoc ceva, șen, cât imaze im ipicro raunda, anahoma, orbe, sa respecta, și unde ai temă, și raim greu, tu cât ragața. Da, șen, pirikit, unda și mihvide, moe pero, gam, hnevo. Ați văzut tau baș, iho, es. Nanis ganuit, ce scola pe ro, mero concert, ore, da, da, ce ro concert, da, am terorit, teligam, iar medzino, esef, ca care bito, meu retres, razdat, serda, ce înze presa. Ai rogor, vimgere, rogor. Eha, presa asta, mapa, tu se scola, sare, hubă, besom, mihute, ba, vizet, la paracov. Vin ceața, are, sunt niște lovania, ce învi la paracet. Vin da, hura, ram dengel gavi da sendan, dar ram dengel gamuicuala. Pii, cât nu dai scoro, este imgere, este cargati, este fonor. Sacea mara, da. Bolos, ho, nu, imgera, im compozitorul, simplu. Ești pii, cât tavi, este un dahteu, simt o chiar, e sudia. Magram, accent ar arăta are uleiul, da, mi-e picropro, e scola sare, heba, mass media, da, bev, jurnal, gazeti, soda, simt o ro, ai bev, somil, se sehla, se dadi, se goc, magam, cadrul, obero, sad, gac, mi vine, rovim, arșiam, cine zdar, dai, nahoz. Ai es uchteba tes tatsve bit siaruli ragatsa es fizgan kartveli eri itsi ra mitkhari ai dges rogor sheileba ro shen tavi daitsva shen saqvareli smenelisgan kartveli eri ai dges 2014 qlis mitsurus mitkhari eseti ra kam kitkhoze gamitsi pasukhi nakhe unichieresi akhalgazrda mgheris sasstaulat da gemurchileba Ai meti ragina, suragati, eseti, ho, hma, smena, idealuri, monacemebi, idealuri, garegnobam, șuenieri, anu, erterti, pirueli, raciou, business, cirdeba, da, gemorcileba, da, geobneba, dat-o, mișuele. Aristuara, sakartveloshi, realurat, imisi resursi, roșenmai, șennairma, damianma, natosnairma, profesionalma, ședzlepski, nato, rom, dahe, no, se sadamiani, prezeda, sorat, gahidos. Ogon, sakartveloshi, da, araisero, moam zados, da, ruse, chimise, zbidzi. Sakartveloshi, da, aha, maximum, ori samicele, aman. Ai, amas, geki, trebi. Ramuklav, samadamias, mere, ramuklav, dam, dam, tav, da, mere, nu, ori samicele, tu ca situație, da, sakartvelo, pa. Ata ra, hoi, cavi da, cavi da, nu, ha, ha, ca ce maximum, ori, e suna gaizardu, se ha,
Maca Marta scoibă, rămâne rău. Ai ruse ce hoar si sagat sa, tvili si ce hoar. Ai ruse ore rada eseni, mai ți-a pus atac au și ris harge gavit, ne ne se simt ce și gaici. Dadi o den, Marta s-a pus ca și iar cu tel soplu condat, mă uimi. Homa, că pirueli tramplini hoegi, gavit ne. Ai ras rar, zrașoi, coro, ragat s-o dace, motrial de biro, usmi. Hohma, imedize. Oto, i-o, ho, vigat nemsadze, tu rom, ara, purce, oto nemsadze. Ari ci ti kramukta, rodesat, shen, ruseci, geha, da, ruseti, ha, erterti, show business, și dam cutri, da, e stradism, șobeli, hoda, shen, rodesat, cartveli, aia crod, arabis arum dihar, arami cura trebuie să argacțev, cea dihar, da, ic, aia ma urebels, da, aia am de. Varscu avs șocși avde. Mă viqavi amaqi, ro viqavi kartveli. Ar შეიძლება ეს ყველაფერი პოლიტიკასთან ისაქნა. Თან ძალიან მადლიერია ეს რუსი მაყურებელი და ძალიან გაღიარებს მიუხედავად შენი ნაციონალური წარმოშობისა. ამ შემთხვევაში არ შემიძლია არ შევეხო და შენი აზრი მაინტერესებს კიდე ამ ევროვიზიასთან დაკავშირებით. ეს მე ამას ერთად კონკურს არ ვცნობ. ეს არის პოლიტიკური კონკურსი. Sadat, verți cert, mă umbrera, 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 შენ აი რო ჩამოეკიდო და ესე რო იმღერო ხო ეს პოლიტიკა არა გარდა პოლიტიკის ანუ უყურებ და ვემღერის რა არა გასაგებია იქ არა აი ორ წელიწადში მოკვდებაო ის ჩემი ნიჭიერიო ევროვიზიის გამარჯვებული სცენიდან გადმოსული კვდება გეხოცები ხა ის კონჩიტა ვისახსოვს დღეს აი ხა წლევანდელი წლის გამარჯვ არ არსებობს ნუ იმ დანა ინტერნეშნალი გახსოვთ ის წინა წლების კიდე ეს ტრანსექსუალი არა ხა ერი როგორ არის დეგრადირებული ეს არ ვიზახო აი კონჩიტა რო გაი მან მაპატიეთ ეხლა ესე რომ ვიზახე აი თქვა ეს საიტკენ არის აი თქვა მაღაზე უფრო მეტად ნიჭიერი მომღერლები იდგა მაგრამ ნუ ეთყობა აწყობდა და ნუ დეგრადირება ხდება და მე საერთოდ ამ კონკურს პატივსაც საერთოდ ნუ იურმალას იურმალა რა არის იურმალა ზეიმა ჩემთვის იურმალა არის სოსო პავლიაშვილი ჩემთვის იურმალა არის დუეტი ჯორჯია ჩემთვის იურმალა არის სოფო ხალვაში ჩემთვის იურმალა არის ეს ბუზალაძემ რომ მოიგო შენ ამაყი ხარ როდესაც შენ ეუბნები რუსეთს აი ჩვენ და თან არ არის ეს რუსების კონკურსი ეს არის იურმალა სტარტება ჩვენზე მეტად არის პრიბალტიკა ამ რუსებისგან არ უნდა გააურიოთ ერთმანეთს როცა შენი გეხარ და აი ეს მღერი ხარ და აი საქართველოს დროშა რა ეს ხო სიხარულია ჩავიკეტოთ ეხა და არავის არ დაველაპარაკოთ და ვიყოთ ესე ჩაკეტილები და ჩვენ არ გვიყარხა შენ ის გიქენი გასაგებია ეს ყველაფერი გასაგებია მაგრამ არის ადამიანები, რომელსაც უნდა სეპატიო, არის ადამიანები, რომ ეხლა მე ჩემს ქვეყანაზე მეტად არავინ არ მიყვარს და მე კი არ ვიძახი, რომ ეს ყველაფერი კარგად არის, მაგრამ არის ყავს მეგობრი, ჩემს იდედი რუსია, რა ვქნა, მოვკლა. Мне нравится бევრი რუსი მეგობარი, რომელიც ბევრ ჩემ მეგობარს მიჭირა. იგივე ქეთათოფურია, ყველა გულს არ გვიხარებს გრუზინსკაია კრასავიცა და ესე რო აღიარებენ და ესეთი ყველას თავები თუ რუსეთი არის ოკუპანტია, ესეთია, ისეთია, გასაგებია, მაგრამ ამ ხელოვნებაში და ამ კულტურაში ამას ნუ ავთქვიფავთ. Ala Pugachovze didi momgherali. Rusets qolia? Ne, ar vitsi. Chan mato ala dato. A iqo es ert-ertma jurnalistma gushin damireka. Chamo iqvane. NATO-stana chven dges am temaze visaobret ro chamoa da rato ekhla ala unda miigot rato imetoro ala ebzis Putins da datsrasia. Ar sheileba ese ki gasagebia ro shen is mito is unda miigo ro qolapherso tavi daenebo es momgherali ro sadga chadis. Ის ქვეყანა იმ ერთი დღის განმავლობაში და ორი დღის განმავლობაში ხდება მსოფლიო ყურადღების ცენტრში და ის შე რომ გეუბნება რომ ქართველო ხალხო მე თქვენ მიყვარხართ აქ იმიტომ ჩამოვიდი რომ მე გაღიარებ თქვენ როგორც ერს ამაში ხალხი მილიონებს იხდის და ის ხალხი იხვეწება რომ აქეთ ჩამოვიდეს აი ბეზრუკოვი იცის ამარო ჩამოვიდა ხალხი ფეხზე დადგა და გავაცილა და დაწერა და იყო მე რაღაცა სკანდალური განცხადებები ხო პოლიტიკური მე რომ მივედი სამსახურში ვიფიქეროთ თელი პეტეესი მეტეესი ასოცი არ ვიცი თუ რა მოხდა და ვიფიქე რამე ხო არ მოხდა თქო და რომ გადმოედი მეცნე ბეზრუკოვს თქვენ ისევ ჩამოიყვანდა თან დეკემბერში იყო ეხა დეკემბერში იყო გასტროლები მის დაგეგმინდა ჩვენ ეს ჩავშალეთ
იქიდან გამომდინარე რომ აი ეს ოღონდ რაღაც მწვავე განცხადება გააკეთა ხო არც ჩამოვიყვანდი მაგას და ვეუბნები რომ მომეცით იმის საშუალება რომ გავერკვე რა მოხდა და როდესაც მე ჩემი თანამშრომელი ჩამოდა მითხა რომ იცით რა თქვენ ეთყობა ნუ პირდაპირ დილას მოვედით არ ჩამეკვდა ტელევიზორი და ნუ ვიზო ხელი მოაწევ და არც გადამიმოწმებია ინფორმაცია ნუ ხა მე პატივი ვეცი მას მედიას და პატივი ვეცი ქართველებს და მე რომ მან აღიარა რომ რუსეთმა ძალიან კარგად მოიქცა რომ დაიმყრო ეს ყირიმი მე პასუხი გავეცი ესე იგი ის აღიარებს რუსეს და მოსწონს მისი ქმედება რომ ჩვენ არ გვაქვს აფხაზეთი და ოსეთი ჩვენ მე ეს კონცერტი მოხსენ იცით რა მოხდა მეორე ნაწილი ხალხის უკმაყოფილობის დაიწყეს Facebook-ზე ჩემი ლანძო ხელმოწერები რომ რა ჩვენ ვისაც გვიყვარს ეს ხელოვანი ჩვენ რატო დავაშავე და რატო იმარჯვეს ყოველთვის ის მხარე და გავოგდი და პოლიტიკის მხარე ხდები ჩვენ გარემოებების ვერ მივხვდი რაღა უნდა გავაკეთო ამიტომ მე ყოველთვის ვცდილობ რომ არასოდეს და არც არასოდეს საწავა მე ჩემო ხალხმა რომ შემიზიზღოს და მე ჩემ ხალხს რაღაცა უაზრო ნაბიჯი რომ გადადგა და დაუპირისპირდა მე არანაირი ღონისძიება არაფერი არ მიღებ. ეხა ეს ადამიანები რომ გარბიან და იქ სადღაც მღერიან, მილიონებს მთავაზობდნენ მე რომ ეგეთი ღონისძიება გამეკეთებინა, მაგრამ არასოდეს არ გავაკეთებ. აი მინდოდა. მაშინ მე არასოდეს უკან ვეღარ დავბრუნდე. მე ორი ქალიშვილი მყავს. მე რამოდენიმე მილიონს მთავაზობდე რომ მე გამეკეთებინა ესეთი დღე, არ მინდა ეხა დაკონკრეტულად ხდები. მე უარი ვთქვი ამაზე. ეს ფული შემიძლია ამაზე ჩამედო, გადამედო ფეხი ფეხზე და კარგად მეცხოვრა, მაგრამ მე გავფრთხილდი ჩემ ოჯახს, ჩემ შვილებს. მე აქ რეპუტაციასაც ჩამოსულიყავ, ეხლა მე აქ ვიცოდი რომ არ ვიჯდებოდი და არანაირი თანხა, არანაირი აი ეს რაღაც არ მე პირადად არ მიღივს. მე მიჩვენია რომ მაკასთან მივიდე და შავი პური მაწონოს და შენთან მოვიდე, ჩავი დავალევინე და მშიერი მოკვდე, ვიდრე გამოვიდე ქუჩაში და ხალხმა მაგინოს და მაფურთხოს რაღაცა ორ საათიანი არასტორი ღონისძიებების ჩატარება. აა დათო, თუმცაღა ძალიან ხშირად ხალხისგან საპასუხოდ არიღებ ხოლმე იმას, რასაც აკეთებ. არსებობს რაღაც არაერთგვაროვანი დამოკიდებულებები. ნუ აი თუ გიფიქრი აქედან გამომდინარე, ნუ თქვი რომ გავწასვლაზე და თქვა კონცერტის გაკეთებაზე, მაგრამ თუ ქონია ესეთი მომენტი, რომ აი რაღაცა მომენტში წასულიყავი და შენი საქმე იქ უკეთესად გეკეთებინა, უკეთესად გამომდინარე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მეგობარი. არა, ვიცი, მე ისევ ხა პოლიტიკას უახლოვდებით, იმიტომ რომ არ მოსული იყო ხა ეს 1 ოქტომბერი. მე ნამდვილად აქ არც მე და არც ჩემი ოჯახი, არც ჩემი შვილები აქ არ ვიცხოვრობთ, იმიტომ რომ ჩვენ გადაწყვეტილი ჰქონდა, ჩვენ მივდიოდით ბაქოში. დიახ. ჩემი უახლოესი მეგობარი არის პრეზიდენტ ალიევის მეუღლე, მისი და, რომელიც ამ იქ შოუ ბიზნესში არის, არის ასეთი ძალიან ცნობილი მოცეკავე ქალბატონი, აკაური ნინო რამიშ თარანა ხანუმ, იცი შენ ეს ქალბატონი, რომელიც ხშირად ჩემთან სტუმრად ჩამოდის. ჩვენ უკვე ჩავაგებული ვიყავით, იმიტომ რომ აქ იყო აბსოლუტურად დაყოფილი. მე მიუღებელი ვიყავი ამათვის, ხან ცემეს, ხან გარაში ჩამკეტეს, მიწყეს, ჩემი შვილის გაუპატიურებით მემუქრებოდნენ. ნუ რაღაც საშინელებები გადავიტანეთ ჩვენ, მაგრამ მე ყოველთვის ჩემს მეუღლეს ვეუბნებოდი, რომ აი კი წავედით, მაგრამ მე იქ ვერ გავძლებ. ვერ გავძლებ. აი წარმოიდგინე, რომ აი მე იქ ჩახვალ, ჩახვალ, ფული არ არის ყველაფერი. იქ რო ჩახვალ ხო, ნუ კაი ერთი წელი იმუშავე რაღაც, შენ მოგენატრება შენი მშობელი, შენ მოგენატრება შენი ამხანაგი, შენი მეგობარი, იქ წასვლა, ქართ ბოლო-ბოლო ქართული წყალი, ქართული სუფრა და ამიტომ მე ყოველთვის მითქვია რომ მაკამ და შენ ციცი რომ ჩემს პრობლემა არ იყო აქედან წასვლა და სადღაც მე ესე დაძაბული სიტუაცია იყო, მე ნატომაც შემომთავაზა რომ მას დაურეკეს და უთხეს რომ მე ვერ შევწავალო ნატომ თქვა ბავშვების გამო და მე შემილა შენ შევთავაზო და იქ ძალიან დიდ თანხაზე იყო ხელფას მიხდიდნენ რომ წავსულიყავ, მაგრამ უარეთ იქიდან გამომდინარე რომ ძნელია ეცო იქაც აიწეწო ბოდიშ სამ სიტყვისთვის და ოჯახს ხელი მოკიდო და სხვაგან გადახვიდე და ახალი ცხოვრება დაიწყო. ეს ძალიან რთულია. მე ვარ უბედნიერესი ადამიანი, იმიტომ რომ მე დღეს ვაკეთებ იმ საქმეს, რაც მიყვარს. მე არ მუშაობ არანაირ სახელმწიფო სტრუქტურაში. მე მადლობა მინდა უთხრა იმ ჩემს მეგობარს, ლასა ჩხენკელს, ვინც გააკეთეს კულტურის პალატა და კახა ბაინდურაშვილს, რომელსაც მე ბედნიერი ვარ, რომ ამ გუნდში მოვხდი. ეს არის ჩვეულებრივი დამოუკიდებელი CP ორგანიზაცია, როცა გვინდა, რასაც გვინდა, იმას ვაკეთებ. ვეფერები ჩვენ ხალხს, ჩვენს ბიზნესმენებს იმ ხალხს, რომელსაც მე არავის არ მიცო უფლებას, რომ ადამიანები გალან ზღვენ იქიდან გამომდინარე, რომ მე მათთან მაქვს ის ურთიერთობა და მე ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ
tu normalul proiect წარუდგენ, ისინი აუცილებლად გვერდში დაგიდგებიან, იმიტომ რომ მათ იციან რომ დღეს თუ საქართველოს არა. Თუნდაც ამ პროექტს რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ჩვენ ეს ერთ-ერთი. დღეს საქართველოს ვიღაცა იცნობს და დღეს თუ საქართველოს გადაარჩენს, მაპატიოს ყოველსაც ქართული კულტურა. Რამდენად რეალურად მიგაჩნია რომ აი პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, სახელმწიფო სტრუქტურები და კერძოდ კულტურის სამინისტრო იყოს ძალიან აქტიურად ჩართული, თუნდაც აი თეატრები და ისინი ხო არიან დოტაციაზე. Აი შეიძლება თუ არა რომ მესმის რომ ძალიან კომერციული განხრა, მაგრამ შოუ ბიზნესიც იყოს. Ну იქ ნუ ერქმევა შოუ ბიზნესი, ერქვას ესტრადის ინსტიტუტი ან აი რაიმე ესეთი კონკრეტული იყოს გამოყოფილი ბიუჯეტი ესტრადისთვის. Არა, ეხმარება ესტრადის განვითარების მიზნით. Მარება კულტურის სამინისტრო, მაგრამ სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში, არც ერთი კულტურის სამინისტრო და არც მერია და არავინ შოუ ბიზნესს არ აფინანსებენ. მაგრამ ესტრადას ხო ძალიან ეხმარებიან. არა, ხო აფინანსებენ, გააჩნია ღონისძიებას ახლა, ხო? თქვათ იგივე ჩერობიძახით ახლა ნანი ბრეგვაძის კონცერტი რომელიც ეწყობა უწმინდესის ხსოვნას, მერია გვაფინანსებს და აფინანსებს კულტურის სამინისტრო 29 ნოემბერს. დაბადები 29 ნოემბერს არის ქალბატონ ეთერ კაკულიას კონცერტი, რომელიც კულტურის სამინისტრომ აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა, იმიტომ რომ დღეს სამინისტროს მუშაობენ ის ადამიანები, რომელსაც ესმით. კულტურის სამინისტროს დღეს ყავს ხელმძღვანელი, რომელსაც ესმის რა არის შოუ ბიზნესი, რა არის კარგი ხელოვნება და რა არის ცუდი ხელოვნება. ხა ესე უცბად ახლა 2-3 თვეში ქვეყანა არაშენდება და შთამომავლობა ხოვნა დაგხვდეს წეხა წესიერი იქნება და მე დარწმუნებულია რომ ეს ადამიანები და ეს გუნდი აბსოლუტურად გააკეთებსო. აი რაღაც იყოს რაღაცა დამოკიდებულება თუ არა ქართველი ხალხი მათაც გასცემს პასუხს. ეხლა ისინი არიან ჩასაფრებულ მდგომარეობაში, ელოდებიან რა ნაბიჯებს გადადგავენ, რას გააკეთებენ, ესესია, აცლიან. არ დაუშვებენ შეცდომას, დასაკვირველია, არ არავის არ ეპასება. დათო, შენ კი ახსენე ეხლა ზუსტად ამ წამს ამ გეგმებზე, მაგრამ უფრო კონკრეტულად რომ დავკონკრეტდეთ, სამომავლო გეგმებზე შენი და ძალიან მაინტერესებს იმ პროექტზე, რაც თქვი ვარსკვლავის გახსნაზე. აი, ვის ვარსკვლავის გახსნა იგეგმება? 29 ნოემბერს იგეგმება ეთერ კაკულიას ვარსკვლავის გახსნაზე ჩვენ მოსაყვალესი მომღერალი და 29 ნოემბერს დასწრება მე ფიქრობ არის თავისუფალი ეთერი, მე ესე მოისურვა და ნებისმიერ ეს იქნება საღამო, ისეთ საღამო როგორც უყარდა ეთერ კაკულიას. მე 10 წელია თუ 9 წელია ახალი წელი რომ მოდიოდა, ვაკეთებდი ხოლმე რაღაცა ღონისძიებებს და არასოდეს არ გამიკეთე, იმიტომ რომ არც ხალისი მქონდა და არც მინდოდა და წელს ნუ ძალიან ბევრმა ადამიანმა გთხოვა რომ იცი რა გეხოწებია, ჩვენ მაინც გვეცი პატივი 31 საათ შეიძლება რომ წავიდეთ და ოჯახთან ერთად ნორმალურად გავერთოთ და შევხვდეთ ახალს. იცით როგორ გამიჭირდა ამ გადაწყვეტილების მიღება და ნუ სამი კვირა ფიქრობდი რა გავაკეთო, რა გავაკეთო, რა გავაკეთო და ჩემ ერთ-ერთ მეგობარს დაურეკე ამ იმან თქვა რა ჩემს სახელს და გვარიახსო და ვიფიქრეთ, ვიფიქრეთ და გადაწყვეტეთ რომ აი ქართველ კაც რაც უყვას, როგორ უნდა გაატაროს ახალი წელი, ხო? აი გემრიელას მოიხსნას. მოვიფიქროთ და ჩამოიყანოთ თბილისში ციგნები. ბოშათა ანსამბლი. ბოშათა ანსამბლი. მე რა დავფიქრეთ, იცი რა, ესეთი ბოშათა ანსამბლი არის ძალიან ბევრი. ჩემი მონათესავესულები არიან. ქართველი. მე და შენ უნდა წავიდეთ მათ საღამოზე. ქართველი არის მომთხოვნე, ამიტომ უნდა შევთავაზოთ მათ ყველაზე კარგზე კარგი ბოშათა ანსამბლი. და მივაგენთ და ეს აღმოჩნდა. პოპ დივა მადონას ყველაზე საყვარელი ბოშათა ანსამბლი. ხა მადონას თუ მადონას? კი, რადანიკ, რომელიც 31 დეკემბერს ანდერულში ფულიკულიორზე მისცემს 2 საათიან დაუვიწყარ კონცერტს. დაანთებს ცეცს. დაანთებს ცეცს და ვასწავლე ქართულად უნდა იმღერონ, რამოდენიმე სიმღერა, ეს წარმოიდგინე და მე მათ მთხოვესო აი ნახეს ახლა ქართველი მომღელები და თემურიზე მთხოვეს თათარაშს თუ შეიძლება რომ მართა ის ციგნური რაღაცა და თემური შეუერთდებათ მას რომანსი შეასრულოთ. ამიტომ მე ავიღეთ რომ ოჯახი ხო მიდის, ოჯახში არის საუცილებლად ახალგაზრდა, როგორ არის ეს ღონისძიება გათვლილი, მე მითხა თან ლექციასაც უკითხავთ ახლა ჩვენ. სწორედ როგორ უნდა იყოს ეს ყველა? თემური დაიწყებს, გააგრძელებს ეს ბოშათ, მე ვთქვი რომ მე ვიძახი რომ ბოშათა ბანაკი 31 დეკემბერს მთაწმინდაზე დაბანაკდება და ბოლოს დაამთავრებს დიჯეი ყველა თაობის და ეს დიჯეი მოყავთ, ვეუბნები ვინ არის რომ ვიცოდე, არ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ რომ ის სახელ და გვარი ვთქვა შეიძლება მე ჩვენზე აღარავინ აღარ მოვიდესო, ამიტომ ისინი კიდე სურპრიზ შუქნიან ქართველ მაყურებელს და ქართველ, ამიტომ მე და ფიქრობთ რომ ბილეთი ცოტა ნორმალური ფასი ღირდესო, რაღაცა მოიგონებენ, იმის ფართი, ამის ფართი 500 ლარი 4 სირცხვილია. ამიტომ ჩვენ 4 თვე ამ პროექტზე ვმუშაობთ, 31-ში რა უნდა იყოს.
და გავთვალეთ, რომ აი ქართველ 31-ში ახალ წესო სახლში შეხვდება, რომ რა ესიამონება. რა თქმა უნდა, რაღაცები არის, რაც კარგია სპონტანურად, მაგრამ არის რაღაცა, რაც მართლა უნდა დაგეგმო და ძალიან დიდი. თან შენ ეს შესანიშნავად გამოგდის და და ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვდა, დათო მე ნამდვილად, აი გულწრფელად ვიტყვი, ძალიან დიდი მადლობა ასეთი განწყობისთვის, რაც დღეს შენ შექმენი და მე შემიქმენი, იმიტომ რომ ხო, ძალიან მალე და ესია საინტერესო და მაგარი რესპონდენტი, როცა ყავს დრო გარბის, უცებ და მერე წყდება გული, იმიტომ რომ კიდე ძალიან ბევრი თემა ვერ გავშალეთ და და ნატალია არ გაგიჩნდა რაღაც იმედი, რომ არც ყოველფერი ისე ცუდად ყოფილი როგორც გეგონა და ამ თემ აყურებს გონია. საერთოდ გიჟდები ამ ადამიანზე და ეხლა ნუ ძალიან ისე რო არ გამოგვივიდეს, უბრალოდ ძალიან მაგარია, რომ შენაირი პრო პროფესიონალი ადამიანები არიან და არიან და მოღვაწეობენ ამ სფეროში და ზუსტად ვიცით რომ სანამ თქვენ ხართ ესეთი ყოჩაღები ის სასწავლებელიც იქნება და კიდე მომავალ თაობებს დამავიწყდა მე ილიაუნის უნივერსიტეტში ვასწავლი უკითხავ ბავშვებს იმიტომ რომ წამოვიდა ეს თხოვნა ინსტიტუტიდან და მე მყავს 20 სტუდენტი რომელსაც ვასწავლი აი როგორაც სწორედ დაგეგმო ღონისძიება და მე მინდა ხუმრობით გქარო ეშინოდეთ, იმიტომ რომ 20 ბავშვი რომ გამოვა წლის ბოლოს, მოედებიან თელ დღეს. ისე კადრების პრობლემაც მოგვარდა და რომელიც პროფესიონალი პროდიუსერები გვეყოლა. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა დათო სტუმრობისთვის, დიდი მადლობა ნატალია, დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო თქვენ, მადლობა ქალბატონ ნანა მელქაძეს და დიდი მადლობა მაკაშალიკაშვილს. ელინს. ჩვენ დაგიბრუნდებით აუცილებლად 1200 ღამე მალე დაგიბრუნდებათ პარასკევს. ნახვამდის. კეთილი სურვილებით. ნახვამდის.